მოგესალმებით, მოგესალმებით, ყველას მოგესალმებით დილამ შვიდობისა. კატუჩი, კატუჩი, მიესალმე. მიესალმე ყველას. მოგესალმებით. მოკლედ, მეგობრებო, გამოვედი თმების დასავარცხნად. აი, არ დამიბანია ისევ. ჯერერთი, იმიტომ რომ ისო მткиოდა კისერი. მეორე, იმიტომ რომ თან მაინტერესებდა როგორ მოიქცეოდნენ ჩემი ძვირფასი თმები. ამ შამპუნის მერე და როგორ დაივარცხნებოდა და როგორ ვიდზე იქნებოდა, ასე ვთქვა. ქვემოთ ვერ ჩავდივარ, იმიტომ საშინელი ტალახია. მოკეთ. დეიდალია მოიტანა ეგ, ჯუბე ესე დავდგე ისე. აი ასე. აი ასე მეგობრებო. ესე იგი ასე შინელი ამბავი. რა უბედურება გავიგე კაცო, ის ავტობუსი რო გადავარდა. 17 ადამიანი გარდაიცვალა. რა საშინელება, ღმერთო, წარმოიდგინეთ ექსკურსიაზე რო წახვალ დასათვალიერებლად სამოგზაუროთ და აი ასეთი რაღაც, აი გული გაუსკდება ადამიანს, ამიტომ არის რომ ყველა საქმეს, აი რაც არ უნდა საქმე იყოს, ჭირდება პროფესიონალი ადამიანი, რომელსაც უყვარს თავის საქმე და არის პროფესიონალი. არ შეიძლება, არ შეიძლება ერთ დღეში ჩასვლა ამ ხელა გზაზე შატილი და ესეთი მარშრუტი იყო, ვინც არ იცის და ზუსტად არც ვიცი, მაგრამ ანუ შორი, შორი გზები, ცუდი გზები სადაც არის, სადაც უნდა იაროს დელიკამ, მარშრუტით იყვნენ წასული და მერე ალბათ სავარაუდოდ არ იყო მძღოლიც, საწყალისიც გარდაცვლილა. შესაბამისად გამოცდილი და აი ამ ხელა გზაზე ალბათ გამოცდილი მძღოლი ერთ დღიან ექსკურსიაზე წესით არც წავა, იმიტომ რომ იქ ხედვადობა არის ცუდი, მალე ღამდება და აი რატო ადამიანებო, რატო უნდა დავიხოცოთ თავები. რამ ხელა ყურადღება და რამ ხელა სიფრთხილეა საჭირო. გული შემიწუხდა და შემიღონდა რომ გავიგე ეგ ამბავი. აი არ ვიცი რა საშინელება. ვიღაცას წარმოიდგინოთ, საყვარელი ადამიანი წავიდა სადღაც დასათვალიერებლად ლამაზ ადგილებში, გადაიღო ლამაზი ფოტო, ისე ამოვნა და წარმოიდგინეთ, სახში ვერ დაბრუნდა. აი რა საშინელება პროსტა. დაჟე ნუშ წარმოიდგინეთ, დაჟე ისეთ საშინელება. აი ეს არის საოცრება. მარიამის ნაჩუქარი სამაგრი. რა მაგარია, რა მაგარია, ძალიან მომწონს. ხო და აი ასე ჩემოკარგებო და ჩემოძვირფასებო. თუ თმები გწვივად მშობიარობის მერე, არ შეგეშინდეთ, ნორმალურია. ევა მეძახის, ევუცი მეძახის. ნახეთ ჩემა ველურმა კატუსი მრაკნა. გადავთ. ეს არის მტრედის ფრთები, ბუმბულები და აი აქაც. მე რომ ნახე, უკვე მკვდარი იყო ის მტრედი. დაჟე მგონია რომ აი აქ ჩავაგდე. ნაგავშით მას არ ვყრი, როგორც უკვე იცით, თმის ენერგეტიკის გამო. დაჟე მგონია რომ სავარაუდოდ მკვდარი იპოვა და მოიტანა. და აი ეს თამბავში იყო. ძიძგნიდა და მოკეთ საშინელება. აი ნახეთ, ნახეთ რა ლამაზია ცა. ნახეთ. იმედია გამოიდარებს მალე. და კარგი ამინდები ისევ გვექნება, იმიტომ რომ ჯერ ადრეა. ჯერ ადრეა მეგობრებო, ასეთი აციებისთვის. ბავშვი გუშინ დავაძინე,
მაიკოს გამოგზავნილ საძილე ტომარაში, იმიტომ ციოლ ხალები ქონდა სულ გაყინული. იათის აყვარელი იყო ისეთი. ეს ის ყურთენია სარდელს რო ვატანდი. მოგეძით ჩვენს ლოკაციაზე. მინდა განათების ყიბა. ყოლედ განათება რო არის. ვიდეოებისთვის. ნახა და ინსტაგრამზე შემხვდა ედიანეგებს 119 ლარად ფასდაკლება რამდენის ნაცვლად აღარ მახსოვს. კარად არის ხო დასაბანი თმა მეორე დღესაც მშრალი შამპუნის მერე ხოდა ანუ როგორ არის ცეთ აქვთ მიტანის სერვისი ანუ რომ მიხვიდე და ნახო, მასე არ არის. მე კიდე ეს კალიას და რო ვიყიდე ისე რომ არ მივედი და არ ვნახე. კი ვნახე როგორი რაღაცაც ვიყიდე. შესაბამისად საქართველოში თუ დიდი საიტი არ არის რამე, მაგალითად ვენდუროა, ვიშლისტიროა, დიდი კომპანია. ანდობა მიჭირს. ხოდა ქვემოთ მართლა გადავხედე კომენტარებში და ეცადეთ რომ ვეხატავ დიდი არის ეს კალცევო ისე თქვი ანუ გვალი შუქი როა ესეთი და ეხატა დიდი დიამეტრი და სიამდვილეში მოვიდაო პატარა და არ მოყავ ტელეფონის დასამაგრებელი ანუ თუ იქნება უფრო პატარა და ტელეფონის დასამაგრებელი საერთოდ არ მოყავს ეს რა აზრია მაშინაც ფასდაკლება არც არის. ორი მთავარი დეტალი თუ აკლია, ისაც ზიაფად უნდა გაყიდა. და რატო იციან საერთოდ ჩვენთან ეგეთ ფასდაკლებები ავიცი. მოუმატებენ ფასს და მე ფასდაკლება. აი გახაზიერებ ტექნიკის მაღაზიებს და პირები ხართ? ერთხელ ეწერა. მგონია ის ელექტრონიკსი იყო. უფ. სასწაული ფასაკლება. შევედი. რაღაც დღესასწაულზე დაკავშირები. შევედი და გადახაზულია ფასი, აწერია ახალი ფასი. და ეს ახალი ფასი არის ის ფასი, რომელიც გვერდით მეორე მაღაზიაში რომელია მეტრო მარტი თუ არ მახსოვს ზუსტად სახელს არ გქონდა ზუსტად არ მახსოვს რომელიო მოკლედ გვერდზე ერთი მაღაზიის შემდეგ რომელი მაღაზიაც იყო ის პონჩი ანუ ერთ მაღაზიას გაივლი შემდეგ მაღაზიაში შეხვალ და იქ სატყისი ფასია ეს ფასი და აი აქ კიდე ფას დაკლებული არის ეს ფასი და ხაწერია რომ გიბზა ძვირი უფრო ზუსტად იგივე მოდელი გადავამოწმე იმიტომ რომ ყიდვა მინდოდა ეს იყო ის თმის საკრეტი მანქანა საცაცილოა იპოსტა. ანსაცმელზე მართლა არის ხომ ფასაკლებები. ვაი, კიქში და ეგეთ ადგილებში. მოიცა. ნახო ნაყინი ხო არ მაქვს ნაყინი თუ მაგ შეიძლება ცივი ყავა გავაკეთო. ლუსი რა შეასახმე? Вот
Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
აი აქ ამ კარში ორსულად რო ვიყავი და ადამიანი იდგა რო ვერ ვეტეოდი ზოგი ერთები მაღაზა დამცინოდნენ. ჰა? რას აკეთებს ბავშვი? ბავშვი რას აკეთებს? შტატივი, მეორე შტატივი. გავამზადეთ. ახლა მოდით გავაკეთოთ მე და თქვენ. დარარამ, დარარამ, თავარია არ გამოიურთო. და-და. ეს როგორ მოუჭირას? აი. დედა. დედა მომდა. დედა მოსულა. ოხ რა ტრაშუნა დედა მოსულა. აი ეს
მაგრამ გულში მიკითხეს კომენტარებში ესო რა ფირმისა არისო. ბატისტე აწერია ორივე საი. ბატისტე. ისე ჯერ კიდე წასია ვერ ბატრიალ. ჩემი როლტონი. ჩემი ბიზგვანჩი. კიდე ჩემი ძაა ბავშვების. და აი ჩემი ყველამ შეძამა თავის კვირაულ ჩემს კარტა. ეგ მუსიკა ნეტა არ არის საავტორო უჩებები. ფანს არ დადებენ ჩემ ვიდეოს. ავტორი. ჰა? ავტორი. ეგ არ არის ავტორი. ეგ არის მეტერი, აუდიტორია. ხოიმე, რა кайსუნა როგორ მიყავდა და ინახეთ 7 days is კრუასანი იმითი. და ის კრუასანი 2.5. აი ყალა ხო. ოი. რა კაცი ბავშვი ყავდა. ეხლა მარი მომწერა. ნახეთ. გუშინ. აკო ისე ჭამო იმ შოკოლადსო. რომ მართალია დიდად არ ვალო შოკოლადის მოყვარული, მაგრამ აი შოკოლადები ვიყიდეო და ახლა ვაგემოვნებო. ისე გამიხარდა. რაღაცნაირად გული გამიტბა. დედა ვიდა ისე ვიცი წავალ და აქ ვიყავით თქვენ მუსიკა იქით არის მის გავაკეთე ჩვენ წავალდი ჩვენ წავალდი სადიქეთ მე გობრება ხომ არ გიწინებათ ხომ არ გეწყინებად მეორე ოთახში რომ გავიდეთ მეთქია დავაბრახუნე. სამაგიეროდ ისეთი კაი ტელეფონია გადაღება არ შეუწყვეტია. აი ასე. უნდა დავუკოცნო ლოყები. წავიდეთ. უთინო თორნიკეს. რა გითხავდი? ჩამოდი ძირს ახლა, ჩამოდი, ჩამოდი იქ მე დავჯდე. იქით ბავშვს უშლიდი ხელს და ჩამოდი ძირს. ჩამოდი. ჩემ კრუასანზე არ ციფიქსო. ჩამე, ლუსი. ლუსი, ჩვენ შენი ჯამე, რატო ჯამინისო? შენი ჯამე, რატო ხარ მოონი? შენ დამიწერეს კომენტარებში. ვაიმეო, ჰეიტერი არ ვარო, მაგრამო, შენო ჭამო და ძაღლი ტივისო, ძაღს არ ვარაჭმევო. ძაღს რატო არაჭმევო? შენამდე აჭამეო, ან შენთან ერთად აჭამეო? ესე იგი, მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, როცა მრჩეველები გამოჩდებიან ხოლმე ჩემ შვილზე, ან ჩემ ძაღლზე, რომ ჩემზე მეტად ჩემი რაც არის და ვინც არის, ხვას მით უმეტეს მაყურებელს, ხო, ვერ ეყარებ.
შესაბამისად, მე რომსაც მყავს ძაღლი და ვიტან მიყვარს და ვიტან ყველაფერს, რაც ასე ვთქვათ, უარყოფითი მხარეც არის ძაღლის სკოლის, რასაც ალბათ ის ადამიანს საერთოდ ვერ წარმოიგენს. ესე იგი, მიყვარს ძალიან და ესე იგი, შეიძლება არ ვამყოფე. ეს არის ძაღლების სკოლა, ყველა მიცის, რომ როგორც არ ნაჭამი იყო, ახლა ხოჭამს. მაინც მოვა და აქიტირებს. იმიტომ რომ ჩემ აი მე რასაც ვჭამ, აი მე რასაც ვჭამ ის რომ ვაჭამო, მაინც მე მოვა და აქიტირებს, იმიტომ რომ მე რა ვჭამ, ხო გემრიელი ეჩვენება. შესაბამისად ეგეთ ხალხს როგორც მარსალი არ ხნაუბარ ხო საერთოდ. სხვათა შორის მე წაშალა თავის კომენტარი თვითონ მე. მე ადამიანია. Что за хрень у вас там делает? А я сам это ძალიან გამიტვა გული. გუშინდა ვიდეოზე იყო. მივდივართ ის პოინტში, რო ქვია. ესე იგი. აი ეს. ესე იგი, MRS ყვითელი. მოგესალმებით. პირველ რიგში მომწონხარ როგორც პიროვნება, შენი აზრები თურთ ამიტომ გიყურე. მაგრამ ვფიქრობ, რომ ასევე შენს არსე ყურებადობას და ერთგულ მაყურებელს განსაზღვრავს ჩვენი ყველას საერთო სოციალური მდგომარეობა. იმედია მიხვდი, რასაც გულისხმო. მაგალითად, ყველას ელემენტარული ერთი ბლოგერის სახელი და გვარი უწერა, მას არ ვიტყვი. არ აქვს საშუალება, რომ 250 ლარიანი თავის მოვლის საშუალებები იყიდოს. როცა 250 ლარი სერიოზული თანხაა ოჯახისთვის, გეთანხმები, თან საქართველოში. შეიძლება მას 2-3 ვიდმის 2-3 ვიდეოს უყურე და მე თავი გაანებო, რადგან იცი, რომ ვერასოდეს ვერ იყიდი იმ თავის მოვლის საშუალებას და იმის ყურების სურვილს აღარ გაქვს. მე პირადად მირჩევნია ვუყურო ისეთ ვიდეოებს, სადაც წარმოდგენილ პროდუქტებს შევწდები და ვიყიდი თუ მომეწონება. შენ კი გეტყვი, რომ შენს ვიდეოებს ველოდები ყოველ დღე და დღეში რამდენჯერმე ვარეფრეშებ შენს გვერდს. მომწონს რეალური და არახელოვნურად გადაღებული ვიდეოები. მინდა, რომ დაგიფასდეს ის ძალისხმევა, რასაც შენს ვიდეოებში დებ. წარმატებები. გუშინო წავიკით ეს. დამბურწკლა და ამეტირა. ეს არის აბსოლუტური საოცარი გულწრფელობით ნათქვამი გულიდან წამოსული სიტყვა. და მე ამას ვერ თანხმები და მე ძალიან მიხარია ეს. ძალიან მიხარია ეს, რომ მე ვარ თქვენი ნაწილი. ანუ იგივე სოციალურადაც და იგივე შინაგანადაც. აი, მე ხშირად მეუბნებიან ხოლმე, რომ ძალიან გამიკვირდა, რომ მომწერე. ნამდვილად შენი ფეისია ეს, რომ პასუხობ თუ არა, იმიტომ რომ ბლოგერები როგორც წესი არ პასუხობენ. Ну, ერთი მხარე ის აქვსო, იმდენი ადამიანი წერს და რაც უფრო მეტი გამომწერი ყავს, მით უფრო მეტი წერს და მე ძნელია რომ ყველას უპასუხო, მაგრამ მაინც უცდილობ ხოლმე რომ პასუხი გავცე. Да, ანუ მე არ მაქვს ის შეგრძნება, რომ თავში ავარდნის მომენტი მოკლედ. ალბათ ასაკსაც გააჩნია, ადამიანსაც გააჩნია. და შემდეგ მე რამდენიც არ უნდა მყავდეს გამომწერი 100,000, 500,000, ეგეც იქნება.
რა იყო ჰეიტერებს საშინე? მე რო ვარ ნაზი და მორიდებული და მე ნაზი და მორიდებული ვარ, ეს რო გოიცარი იმასთან შედარებით და ზოგჯერ მეუბნება ხოლმე აი ესე გადაეციო, მაგრამ მაგას არავის არ გადავცემ ხოლმე რას მეუბნება. ხო, ხო და ესე. ხო და იმას ვამბობდი რომ აი ეს რომ მე ვარ თქვენი ნაწილი, სოციალურადაც, ემოციურადაც, სულიერადაც, ეს არის ჩემთვის სუპერ რაღაცა. Супер, супер рагаца. Бам саржеци да заме чарт. Имашია, კალაპში გუშინში სხვა წაყალი. Ცივა, ცივა, რა უნდა. მოიყვანე. მოიყვანე ამ ჩავს. ოდედი კოში, გოჩი. ოდედი კოში, ბაჩი. ოდედი კოში, ჭი, ჭი. გამარჯობა. გამარჯობა. დედა ციცი მომიდა. გამარჯობა YouTube-ო, გამარჯობა დილემში ნობისა. ევა დაბადებიდან YouTuber-ია. და შესთან დაიბადებოდა იქიდან. გასიდა. შეიძლება თვითონ არ უნდოდეს რომ ბლოგერი იყოს, მაგრამ როცა დედა გყავს. ამა დამია ის ყვარი კლება. აჰა. მაინ კონლამაზი ჟაკეტები ჩავიცი. როგორი ჟაკეტები ჩავიცი. და მე ყოველთვის აი ამას ბევრს ვთქვამს რომ ნინი გეხოცები არ შეიცვალო, შეინარჩუნე და მე ამას ყოველთვის შევინარჩუნებ. მე ყოველთვის მექნება თქვენთან კონტაქტი, იმიტომ რომ მე რო დავიწყე ვიდეოების გადაღება, მე საერთოდ ფულისთვის მე ბევრჯერ მითქვამს მინდოდა რომ ადამიანებს გამეზიარებინა ის, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. და ამას ვაკეთებდი და ამით მაგ დაწყებული ჩემი პირველი ვიდეოები სწორედ ამაზეა, ანუ ინტუიციურ კვებას ვუზიარებდი ხალხს. და ძალიან მიხარე და ძალიან, რა ვიცი, მრავალი პერიოდი, მრავალი თვის განმავლობაში ამას სულიად ისე ვაკეთებ. თავიდან საერთოდ არც კი ვიცოდი, თუ ამას შემოსავალი შეიძლება და YouTube-დან მქონოდა. მე არც კი ვიცოდი რეკლამა სწორად როგორ უნდა დამედო და მეგონა რომ აი ეს რაღაც კაპიკები უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივი შემოსავალი. და იმის ილუზიაც კი არ მქონდა რომ შეიძლება რაღაც ხელფასივით მქონდეს, რომლითაც მე ჩემ არქსს ამუშავებ და ოჯახშიც შევიდა. აი მე მის ილუზია წარმოდგენა არ მქონდა. მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ახლა ნელ-ნელა ეს ყაბერი გავიგე, ნელ-ნელა კოკავ ამ ყველაფერს და ზემოთ-ზემოთ მივდივარ. მე ძალიან მინდოდა ყოველთვის ის რომ ყოველთვის ვიცოდი, მე ყოველთვის ვჯეროდა ჩემი თავი და ყოველთვის ვიცოდი ზემოთ ავიდოდი. არ ვიცოდი რა გზით, მაგრამ სახსო გავარემონტებდი და ხვალე საჭმლის ფული, ხვალინდელი საჭმლის ფული სადარდებელი რო არ მექნებოდა, ოდესღაც ეს ვიცოდი. ამდან ვჯეროდა, დიახ, ხო მე ყოველთვის ვჯეროდა საკუთარი ძალების. და ანუ მე მქონდა არჩევანი რომ ან მე დამეწყო ეს ყველაფერი და ხელოვნურად მოწყობილ, ანუ ხელოვნურად მოწყობილ კი არა, უკვე მოწყობილ გარემოში ვყოფილიყავი. მეორე ვარიანტი იყო ან ხელოვნურად შემექმნა რაღაც ხედვადობა, უიმე ვაიმე ასეთი ცხოვრება მაქვს. და მესამე იყო ან სიმართლე მეჩვენებინა. და
მე გადავწყვიტე რომ ამერჩია სიმართლეს ჩვენი, მაგრამ იმდენ რომ მე თვითონ ვარ ძალიან ისეთი ადამიანი, ვისთვისაც ურთიერთობაში ძალიან მნიშვნელოვანია სიმართლე. თუ მაგალითად რაღაცის თქმა არ შემიძლია, სულ არ ვიტყვი, ვიდრე რომ მოვიტყუო. ამარი ეგეთი, რომ რაღაც არის ძალიან შენი პირადი, ამაზე ლაპარაკი სული არ აქვს. აი მაგალითად რაღაც პერიოდამდე ორსულად რომ ვიყავი, არ მინდოდა რომ ეგ მეთქვა. რაღაც პერიოდამდე როცა ევა დაიბადა და ერთი ცი და იყო, არ მინდოდა რომ მეჩვენებინა. არ ვაკეთებდი. ანუ ამას მე ვაკეთებ მაქსიმალურად გულწრფელად, იგივე თუნდაც ძალიან კარგი სახლი ქონდეს, გარემო ქონდეს, იქაც არის. ანუ შენ ცხოვრებას აჩვენებ თუ რაღაც სხვას აჩვენებ, ხო? და ძალიან ბევრ ბიუტი ბლოგერს, ასე ბლოგერს ახასიათებს, რომ ინსტაგრამზე, იუტუბზე აჩვენებენ იდეალურ ცხოვრებას. და მეორე ადამიანს უჩდება საშინელი დეპრესიის გრძნობა და არასრულფასოვნების, რომ აი მე სად ვარ? მე როგორ სახლში ვცხოვრობ? მე როგორი გარეგნობა მაქვს? სინამდვილეში ტონა აი გუში მომწარა ზუსტად მარიმ, რომ ფიქს პრაისში გნახეო და ცხოვრებაში უფრო კარგი ხარო ვიდრე ვიდეოებზე და მოსვლა მინდო და მომერიდაო და ის რა ქვია, ზოგიო რო შეგხვდებაო იმდენი მაკიაჟი ადევს სახეზეო, რომ ცხოვრებაში შეგხვდება ვერც კი იცნობ იმდენად განსხვავებულია, ხო? ანუ როცა ადამიანი იკეთებს მაკიაჟს, იღებს ვიდეოს, მე კიდე ფოტოებს ადებს, ათას ფილტრს და ისედებს თავის ფოტოებს, ხო? მე ძალიან ბევრ ახალგაზრდა პატარა გოგოს გონია, რომ ვაიმე, მე როგორი ცუდი ვარ. არა, ჩემოძვირფასებო, ეს არის მილიონი თვით ვიქტორია სეკრეტის მოდელებს, თვით ჰოლივუდის მსახიობებს, რომლებიც ნარჩევი გარეგნობის არიან, იმათაც კი ფოტოშოპის გარეშე, კაი მაკიაჟის გარეშე თქვენ არ უყურებთ, ჩვენ არ უყურებთ. და იქიდან გამომდინარე, რომ მეც ვიყავი ოდესღაც ის ბავშვი, რომელიც ვიღაცას უყვედა, ფიქრობდა ღმერთო, ის რა ლამაზია, ხო? და მე უმაკიაჟოთ და ვინახე და ვიფიქრე, უი, ჩემნაირი ყოფილა, ხო? ეს ჰოლივუდის რომელიღაც მსახიობზეა საუბარი. ჩემნაირი ჩვეულებრივი ადამიანი ყოფილა, რომელიც უმაკიაჟოთ გამოიყურება აი ასე, ხო? და ანუ მე გადავწყვიტე, როცა ანუ როცა განსაზღვრე რა მინდოდა YouTube-ში, გადავწყვიტე რეალური მეჩვენებინე ჩემი სახეც, ჩემი ცხოვრება, სწორ ახლა ერთ კედელს ყველა ვარიანტში გავაკეთებდი, ისე რომ აი ძალიან შიკარდა და გონებოდა რომ ვაუ, მაგრამ მე ეგ ვაუ არ მინდოდა, მე მინდოდა სინამდვილე და აი თუნდაც ის რომ ვიღაც ბავშვმა დამწერა მე 4 დღეში 100 ლარს მაძლევდი მშობლებიო და შენ 58 ლარი გაგიკვირდაო, ხო? მერე რა? ანუ მერე რა? ზოგს მეტი აქვს, ზოგს ნაკლები აქვს. აი განაფერს არ ნიშნავს. მე არასდროს ადამიანები არც გარეგნობით არ ამომირჩევია. ჩემს სივრცეში შემოსაშვებად არც ფულით არ ამომირჩევია. არც პოტენციალთა გაქანებით, რაი რა შეუძლია მომავალში. მე ყოველთვის ვირჩევდი ადამიანობით და სიწრაფით და სიმართლით. მე ესეთი ადამიანი ვარ. შეიძლება ბევრს არ მოწონს, შეიძლება ბევრს უნდა რომ ჩემს ქცევაში რაღაც აფერისტობა დაინახოს, მაგრამ რაც არ არის, არ არის. მე ხო ვიცი, მე ხო ვიცი, რაც მთავარია. და ჩემმა მაყურებლებმა ვინც ადეკვატურია, იციან მე ვინ ვარ და მე როგორი ვარ. ეს არის მთავარი. და ის რომ მე თქვენთან ერთად აი ამ ჩამოფხატებულ კედლებს გავაკეთებ, შევღებ თუ გავაკრავ რამას, ის რომ ვიყიდი რაღაც მაგიდას, რომელიც უზომოდ მიხარია, ის რომ გავაკეთებ ამ ყველაფერს, ადამიანი შეხედავს, ვინც აი ასეთ გარემოში ცხოვრობს და იფიქრებს, რომ მეც შემიძლია, რომ ჩემნაირი ადამიანები აკეთებენ ამ ყველაფერს. ბავშვი ტირის. რა მოხდა? კამერაზე გინდა მონაწილეობის მიღება დედა ვიდეოს ჩაწერაში? მოდი, გაჭამა, მოიცა, არის. მოდი, როგორ გააბრაზეს, როგორ აწყენიეს, სად ატარეს, უი, სად წაიყვანეს.
ხო და აი ასე მე ყოველთვის ჩემ თავად დავრჩები ყოველთვის პასუხს დაუბრუნებ იმას ვისაც და ვისთვისაც დასაბრუნებელი ან ბინძურ ადამიანებს მე პასუხს ცემ ან ბლოკავ ან პასუხობ და თუ პასუხობ არა ჯიჯა საკმაოდ კიდევულად ვიცი პასუხის გაცემას და ასე არ გაუგვიდეთ ხოლმე ხო და ანუ კარგ ადამიანთან შემიძლია ძალიან ადამიანურად და ძალიან ბედნიერად ძალიან კარგად მოქცევა ვინც ამას არ იმსახურებს იმასაც შემიძლია ისე მოვექცე როგორც იმსახურებს და შეცვლით კიდევ ფიქრობ რომ თუ შევიცვლები მხოლოდ კარგი ანუ ამ ხრით და ადამიანურად კი არ შევიცვლები უბრალოდ ადამიანი თავის ცხოვრების გზაზე სულ რაღაცას სწავლობს იხვეწება წინ მიდის აი ამ ხრივ შევიცვლები თორე მე რაღაცა ხა თავში ამივარდეს ამასაკში ხო ეს იქნება სასაცილო ძალიან ბევრი ადამიანი მე მლანძღავს და მაგინებს იმის გამო რომ დიახ აი ამ გარემოში ვიღებ ვიდეოებს და ძალიან ბევრი არასრულწლოვანი ცოლებსაც უნდათ რომ აი ეს შიკ და ბლესკს უყურონ ხო მაგრამ არის მის ხალხს ზოგს არის მის მაგრამ ცოტას არის მის მე ძალიან მიხარია რომ ჩემი უდიდესი აუდიტორიიდან ანუ ჩემი აუდიტორიიდან უდიდესი ნაწილი არის ძალიან ადეკვატური ადამიანი რომელსაც ესმის და რომელიც აქ მოსულია ჩემთვის და რომელიც ხედავს ამ ყველაფერს ხო ეს ძალიან სუპერ დიდებული რაღაცა შემოძვირფასებო. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი დილის ბლოგი. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი თუ აქამდე არ გამოგიწერეთ. მე კი ძალიან მიყვარხართ, კოცნით. და დღეს კაი რაღაცა გელოდებათ. კაი რაღაცა, კაი რაღაცა, კაი რაღაცა. ზუხუ. თორია გამომივიდეს. ანუ ხელი მომეწყოს. გამომივიდა. მე ხო ისეთი არ ვისაც გამოყავთ. არა დედა, არა. აბა დედა, ნახე რა საყვარელი ხარ, აბა ჩაიხედა, ჩაიხედა კამერაში დედა. აბა. ეს კიდო და დედა. ასე კიდო და დედა. რომ არ მიგაღებინე მონაწილეობა იჩხუბე დედა.